ჩემი აზრით 2020 წლის მოწვევის პარლამენტს მოუწევს კონსტიტუციური შესწორების განხილვა და პრეზიდენტის პირდაპირი არჩევის წესის აღდგენა. ეს დადგება. ჩვენი მხრობით ამბობთ. არა მარტო ვემხრობით, ჩემი აზრით სხვა პოლიტიკური ძალებიც იძულებული იქნებიან მიემხრონ, იმიტომ რომ ჩვენ ჯერ პირველად შევდივართ იმ ფაზაში, რასაც ქვია მრავალპარტიული პარლამენტის მეთაურობის ფორმირება და ეს დააყენებს ისეთ სირთულეებს, რომ ჩვენ მოგვიწევს დაბრუნება იმ მოდელში. გასაგებია.